საგამშვიდობი საუყურებთ მოამბეს 21 საათზე დღის მთავარ თემებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე ნიკა მუყბანიანი გაგაცნობთ. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. გაზრდილი გადასახადი რეკლამის აკრძალვა და რეგისტრაციის ბარიერის 25 წლამდე აწევა. მთავრობა ონლაინ კაზინოებისთვის რეგულაციების დაწესებაზე მუშაობს. სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანიდან სასჯელის გადავადების მოთხოვნამდე. სააკაშვილის თანაგუნდელები მშავრდებული ექს-პრეზიდენტის გათავისუფლებას ითხოვენ. ვინ დათანხმდება გახარიას შეთავაზებას? პარტია საქართველოსთვის ლიდერი შვიდ საკრებულოში თავმჯდომარის პოსტს ითხოვს. სხვადასხვა ვირუსების მოსალოდნელი გააქტიურება და ტვინდემიის რისკი. საქართველოში პირბადის ტარების მაჩვენებელი საგანგაშოდ დაბალია. სათამაშო ბიზნესისთვის რეგულაციების დაწესების გადაწყვეტილება მიღებულია. საუბარია ონლაინ კაზინოებზე, რომელთა მფლობელები ძირითადად უცხოური კომპანიები არიან. როგორც ირკვევა, სათამაშო ბიზნესის ამ სექტორით საქართველოდან $1.5 მილიარდ ლარი გაედინება. მოთამაშეთა უმეტესობა კი მოსახლეობის გაჭირვებული ფენაა. ახალი ინიციატივით, რომელიც დღეს მთავრობის ხდომაზე პრემიერმა გააჟღერა, ონლაინ კაზინოებს გადასახადები გაეზრდებათ. დაგეგმილია რეკლამის აკრძალვაც, რეგისტრაციის ბარიერი კი 25 წლამდე აიწევს. მთავარი მიზანი ონლაინ თამაშებზე ხელმისაწვდომობის მაქსიმალური შემცირებაა. სამომავლოდ არც ის არის გამორიცხული, რომ ონლაინ კაზინოები საერთოდ აიკრძალოს. შესაბამის საკანონმდებლო პაკეტზე მუშაობა ფინანსთა სამინისტროს უკვე დაევალა. მთავრობის ინიციატივა და გამოხმაურებები ნახეთ შალვა სუმბაძის რეპორტაჟში. ისიც კარგად რომ ეს თითოეულ მოქალაქეს აწუხებს ძალიან. ეს არის სათამაშო ბიზნესი და ონლაინ კაზინოები. მთავრობა სათამაშო ბიზნესის რეგულირებაზე მუშაობას იწყებს. პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით განიხილება რეკლამის აკრძალვა, გადასახადის გადახედვა და მომხმარებლის მინიმალური ასაკის 25 წლამდე გაზრდა. ჩვენ ახალგაზრდები ყოველდღე თამაშობენ ონლაინ კაზინოში და აგებენ ფულს. და ეს თანხა შეადგენს $1.5 მილიარდ. ამიტომ პირველ ეტაპზე ჩვენ ვფიქრობთ, რომ გავზარდოთ გადასახადები, აიკრძალოს რეკლამა და ასევე 25 წლამდე ავწიოთ ბარიერი. და მეორე ეტაპზე საერთოდ უნდა აიკრძალოს ონლაინ კაზინოები. ფინანსთა სამინისტროს შესაბამის ხედვას, რომლის მიხედვითაც საკანონმდებლო ინიციატივა მომზადდება უახლოეს პერიოდში წარადგენს. მინისტრ ლაშა ხუციშვილის განცხადებით მოხდება დასაბეგრი ბაზრის სტრუქტურული ცვლილება, როგორც მოგების, ასევე ფსონების მიმართულებით. მისი განმარტებით დაინერგება ახალი მექანიზმი, ეგრეთ წოდებული GGR-ის დაბეგვრა, რომელიც ფსონებს შორის განსხვავების დაბეგვრას გულისხმობს. შემოვა ახალი დაბეგვრის მექანიზმი, ეგრეთ წოდებული GGR-ის დაბეგვრა, რომელიც გულისხმობს ფსონებს შორის განსხვავების დაბეგრას და აბსოლუტურად ეს განსხვავებული მოდელია დაბეგრის, საგადასახადო ტვირთი იქნება საკმაოდ მაღალი და იმ ფორმით, რომ ეს შეამცირებს მიმძიდველობას აი ამ სექტორში ჩართული ადამიანების. გადასახადების გამკაცრებას და რეკლამების შეზღუდვას მიესალმებიან ეკონომისტებიც. მათი აზრით, კოლოსალური მოგება და კომპანიების მიერ გადახდილი გადასახადები ერთმანეთთან თანხვედრაში არ არის. ოფიციალური მონაცემებით ბოლო 10 წელია სათამაშო ბიზნესის ბრუნვა მკვეთრად იზრდება. თუ 2010 წელს ამ სექტორის ბრუნვა მხოლოდ 112 მილიონი ლარი იყო, 2020 წელს 22 მილიარდ ლარს გადააჭარბა. ბრუნვის ასეთი მასშტაბური ზრდა სწორედ ონლაინ კაზინოებზე მოდის. საკითხი ცალსახაა, ის აუცილებლად უნდა დაიბეგროს სამართლიანად, იმიტომ რომ ჩვენ თუ შევხედავთ ახლა ამ სექტორის ბრუნვას, დავინახავთ, რომ ისინი მიზერული თანხით იბეგრებიან და ეს არის ძალიან ცოტა მის საერთო ბრუნვასთან შედარებით. შეიძლება რეკლამა იქნას გადატანილი კონკრეტულ საათებში, მაგალითად როგორც ვიყენებთ ამას სპირტიანი სასმელების რეკლამირების დროს. მიუხედავად იმისა, რომ აზარტული თამაშების რეკლამირება კანონით აკრძალული არ არის, საზოგადოებრივმა მაუწყებელმა როგორც პასუხისმგებლიანმა მედიამ აზარტული თამაშების რეკლამის ეთერში განთავსებაზე უარი ჯერ კიდევ 2 წლის წინ თქვა. ამას წინ უძღოდა პირველი არხის თანამშრომლის სანდრო ბერაძის ტრაგიკული დაღუპვის ფაქტი. საქართველოს პირველი არხი, როგორც პასუხისმგებლიანი მედია, უარს აცხადებს აზარტული თამაშების რეკლამის ეთერში განთავსებაზე. თვლით, რომ აზარტული თამაშების უარყოფით გავლენასთან დაკავშირებით საზოგადოების განწყობა ერთმნიშვნელოვანია. ამიტომ საქართველოს პირველი არხი მთლიანად იზიარებს და ამ გადაწყვეტილებით სრულად ეთანხმება საზოგადოების მოთხოვნას. ქართული საზოგადოება სერიოზულ წოხილს და შეშფოთებას გამოთქვამს აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით და ეს წოხილი გამომდინარეობს იმ მძიმე შედეგებიდან, რაც ამ მავნე სენს ძნევს თან. და შეიძლება ითქვას, რომ მთელი თაობა და ძალიან ბევრი ადამიანი ეწირება ამ
მძიმე მოვლენას. აზარტული თამაშებისა და ლუდომანიის პრევენციის ცენტრის ინფორმაციით ონლაინ სამორინეებს მილიონზე მეტი უნიკალური აკაუნთი და 350,000 აქტიური მომხმარებელი ყავს. რიცხვი მზარდია და საქართველოს მოსახლეობის 15%-ს აღწევს. ეს ყველაფერი მაშინ, როდესაც საშუალო ევროპული მაჩვენებელი 2%-ს არ აღემატება. გაერთიანების ინფორმაციით ლუდომანიის პრობლემა ძირითადად ახალგაზრდებში დგას და მთელ რიგ რეგულაციებთან ერთად აუცილებელია ქვეყანამ ამ სენით შეპყრობილი მოქალაქეების მკურნალობაც უზრუნველყოს. თუ ლაპარაკობთ რეგულაციაზე, პირველ რიგში ეს არის ლუდომანიის აღიარება როგორც ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემა, მერე არის რეკლამის აკრძალვის საკითხი, უფასო რეაბილიტაციის პროგრამებია დასამუშავებელი, თამაშდამოკიდებული ადამიანების რიცხვი უნდა იყოს ნორმის ფარგლებში, რასაც მაგალითად მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია იძახის და ეს ადამიანები უნდა იყვნენ უსაფრთხო გარემოში, უნდა ქონდეთ ამ ადამიანებს რეაბილიტაციის საშუალება, უფასო რეაბილიტაციის საშუალება. სათამაშო ბიზნესის რეგულირების გეგმას ფინანსთა სამინისტრო ერთ კვირაში წარადგენს. მთავრობის კიდევ ერთი ინიციატივა სოციალურ მიმართულებას უკავშირდება. დასაქმება სოციალური დახმარების ნაცვლად. ასეთი იქნება სახელმწიფოს ახალი სოციალური პოლიტიკა. პრემიერის განცხადებით დღეს ქვეყანაში სოციალური დახმარების მიმღები 6,000 მოქალაქე, აქედან მესამედი, ანუ 200,000-ზე მეტი კი შრომის უნარიანი. სამუშაო ადგილებს სახელმწიფო სწორედ ამ მოქალაქეებს შესთავაზებს. მთავრობის მეთაურის ინფორმაციით ადამიანებმა სოციალური დახმარება ხელფასის სახით უნდა მიიღონ კონკრეტული საზოგადოებრივი საქმიანობისთვის და ასევე უნდა შეძლონ დამატებითი სამუშაოს მოძიებაც. ცვლილებების მიზანი ახალი სამუშაო ადგილების შექმნა და სოციალურად დაუცველი მოსახლეობისთვის დამატებითი შემოსავლის გაჩენაა. უკვე ცნობილია, რომ ჯგუფს, რომელმაც ახალი სოციალური პოლიტიკა უნდა შეიმუშავოს, ვიცე-პრემიერი ლევან დავითაშვილი უხელმძღვანელებს. მაკა არჩევნიშვილი დეტალებით. სოციალურად დაუცველ შრომის უნარიან მოქალაქეებს დასაქმებაში სახელმწიფო დაეხმარება. ამ ინიციატივის შესახებ დღევანდელ მთავრობის ხდომაზე გახდა ცნობილი. ოფიციალური მონაცემების მიხედვით ქვეყანაში 600,000-ზე მეტი სოციალურად დაუცველი პირი, აქედან 250,000 შრომის უნარიანია. მთავრობა ახალი ინიციატივის მიხედვით მათ შემწეობის მიღების ნაცვლად დასაქმებას და სამუშაო ბაზარზე დაბრუნებას პირდება. ზრდასრული შრომის უნარიანი მოსახლეობა, ჩვენი მოქალაქეები შევაჩვეთ, შევაგუეთ უმუშევრობას, სიღარიბეს და უმოქმედობას. რეალურად დღეს შრომის უნარიანი სოციალურად დაუცველი მოქალაქე არ არის მოტივირებული, რომ დაიწყოს ახალი სამუშაო ადგილი, იმის შიშით, რომ მას შემდეგ სახელმწიფომ არ მოუხსნა სოციალურ დახმარება. ჩვენ ნაცვლად სოციალურ დახმარებისა უნდა შევთავაზოთ ჩვენს მოქალაქეებს, შრომის უნარიან მოქალაქეებს სამუშაო ადგილები. ამიტომ ჩვენ უნდა შევქმნათ ესეთი მოქნილი სისტემა, რომ ერთის მხრივ მინიმუმ ის დახმარება დღეს რაც მათ ეძლევათ, ხელფასის სახით უნდა მიიღონ, კონკრეტულ საზოგადოებრივ საქმიანობისთვის და ამას გარდა სხვა დამატებითი ამის ზემიდა, რაც მათ შეუძლიათ, რომ მოიძიონ, დაიწყონ ახალი სამუშაო ადგილები დამატებით, მათ უნდა ქონდეთ ამის თავისუფლება. უწყებათა შორის კომისიას ვიცე-პრემიერი ლევან დავითაშვილი უხელმძღვანელებს. დავითაშვილის განმარტებით ახალი პროგრამის დანერგვა ევროპული გამოცდილების მიხედვით მოხდება. მისი მიზანი კი სოციალურად დაუცველი ადამიანების ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება და კვალიფიკაციის ამაღლება იქნება. თუ ადამიანს შეუძლია სამუშაო, არსებობს სამუშაო და ადამიანი ამ სამუშაოზე უარს ამბობს, ბუნებრივია, რომ ეს ვერანაირად ვერ იქნება მოდელის ნაწილი. სოციალური მდგომარეობა ჩვენი სოციალური დაუცველების კი არ უნდა გაუარესდეს და არანაირად, პირიქით უნდა გავაუმჯობესდეს და ზუსტად ეს იქნება ჩვენს გადაწყვეტილებში. ამ პროექტის განხორციელების პროცესში წამყვანი უწყება ჯანდაცვის სამინისტრო იქნება. დღეს მოქმედი კანონმდებლობითაც სოციალურად დაუცველი პირების დასაქმების შემთხვევაში მას 1 წლის განმავლობაში სოციალური შემწეობა უნარჩუნდება, თუმცა ახალი პროგრამის ამოქმედების შემთხვევაში რა საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელება მოხდება, დეტალებზე უწყებაში ჯერ არ საუბრობენ. მიუხედავად იმისა, რომ მრავალი ნაბიჯი გადაიდგა სამინისტროს მხრიდან, მთავრობის მხრიდან, ეს ხალხი დაბრუნებულიყო შრომის ბაზარზე, მაინც არ მოხერხდა. აქედან გამომდინარე, უფრო გლობალური და უფრო მასშტაბური პროექტი არის საჭირო, რომელიც ბატონმა პრემიერმა თქვა და ჩვენც მინისტრის დავალებით, პრემიერის დავალებით მუშაობთ ამ საკითხზე, უწყებებთან და დროის მოკლებადაში ამას დავდებთ. ბევრი კომპანია ეძებს თანამშრომლებს, მაგრამ კვალიფიციური კადრების ნაკლებობა, ამიტომ მოქალაქეებს უნდა შევთავაზოთ პროგრამები, რომელიც შესაძლებლობას მოგცემს დავეხმაროთ, ქონდეთ ხელფასი და იყვნენ დასაქმებულები. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა კახა კალაძემ განაცხადა. ადამიანს უხდის სოციალური დახმარების თანხას და ამავდროულად ის შეშინებულია, რომ
ოფიციალურად სადმე მუშაობა არ დაიწყოს იმისთვის, რომ შეიძლება სოციალურად დაუცველი სტატუსი ჩამოერთვას და ამ თანხას ვერ მიიღოს. ამიტომ ამ ადამიანებს საინტერესოა ის, რაზეც ირაკლი საუბრობდა, შევთავაზოთ პროგრამები, რომელიც მოგცემს შესაძლებლობას, რომ ხელი შეუწყოთ, დავეხმაროთ. სოციალურად დაუცველი მოქალაქე ხშირად დასაქმებაზე უარს იმ მოტივით ამბობს, რომ მას სოციალური დახმარების მოხსნის შიში აქვს. თუმცა მოქალაქეების ნაწილს მიაჩნია, რომ მხოლოდ სოციალური შემწეობის შეთავაზება სამუშაო ადგილებით უზრუნველყოფას ჯობს. ძალიან კარგია, ძალიან ბევრი უსაქმური დადის და ჯობია. იმუშაო სამსახური ქონდეს, ვიდრე მისჩერებოდნენ იმ ორ კაპიკს. დროებით სამუშაოა. ამუშავებენ 1-2 კვირა და მერე გამოუშვებენ უკან. ბევრი ადამიანი, ვინც სოციალურ დახმარებას იღებს, აღარ მუშაობს მე, იმიტომ რომ ეშინიათ რომ მოუხსნიან ამ სოციალურ დახმარებას. და არის წინაღობა ეს. და თუ სამუშაო შესთავაზებენ და არ იმუშავებს, რა თქმა უნდა მართალიც არის, სადღაც არის კი. სოციალურად დაუცველი ადამიანებისთვის დასაქმების პროგრამის ამოქმედება მომდევნო წლიდან იგეგმება. პროექტის პრეზენტაციას კი მთავრობა დეკემბერში გეგმავს, სადაც დეტალურად იქნება გაწერილი თუ რას ითვალისწინებს ახალი პროგრამა, რამაც სოციალურად დაუცველი პირების შრომით ბაზარზე დაბრუნება უნდა უზრუნველყოს. ახლა კი დღის სხვა მთავარი თემები. ქვეყანაში არსებული მძიმე ეპიდვითარების მიუხედავად პირბადის ტარების მაჩვენებელი ყოველდღიურად მცირდება. რეგულაციების უგულებელყოფა კი ის მთავარი ფაქტორია, რაც ტვინდემიის საფრთხეს ზრდის. სხვადასხვა სეზონური ვირუსების მოსაოდნელი გააქტიურების ფონზე სპეციალისტები მოსახლეობას აფრთხილებენ, რომ ქვეყანა უდიდესი რისკის წინაშე დგას. COVID პაციენტებთან ერთად ჯანდაცვის სისტემა შესაძლოა გრიპით ინფიცირებული პაციენტების მართვაც მოუხდეს, ეს კი ჰოსპიტალურ სექტორზე ზეწოლას კიდევ უფრო გააზრდის. მოსაოდნელი სირთულეების თავიდან აცილების მიზნით ახლა მთავარი გამოსავალი COVID და გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. ეს დედაქალაქის მთავარი გამზირია, სადაც დღის ნებისმიერ მონაკვეთში უამრავი ადამიანი გადაადგილდება. მოამბის მიერ შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გადაღებულ კადრებზე ჩანს, რომ პირბადეს გამრავლთა მხოლოდ მცირე ნაწილი ატარებს. ჯანმრთელობის გაზომვათა ინსტიტუტის უახლესი მონაცემებით საქართველოში ნიღბის ტარების მაჩვენებელი გასულ კვირასთან შედარებით კიდევ 5%-ით 29%-მდე შემცირდა. ეს ხდება რეალობაში, როდესაც COVID-19-ის გამო ქვეყანაში ყოველდღიურად ათობით ადამიანი იღუპება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ დრომდე არ გამოუქვეყნებია ინფორმაცია, რამდენი ადამიანი დააჯარიმა ნიღბის ტარების ვალდებულების შეუსრულებლობის გამო. პირბადე რომ COVID-19-თან ბრძოლის ერთ-ერთი შეუცვლელი მექანიზმია, კიდევ ერთხელ დაადასტურა ავსტრალიელი მეცნიერების ბოლო კვლევამ, რომლის მიხედვით პირბადის ტარება კორონავირუსის გავრცელებას 53%-ით ამცირებს. პრობლემა რამდენიმეა, ერთი ის რომ სამწუხაროდ მოსახლეობა ბოლომდე ვერ აღიქვამს პრობლემების აქტუალობას და ამიტომ გვაქვს ესეთი დაბალი მაჩვენებელი პირბადის გამოყენების. მეორე პრობლემა რა თქმა უნდა არის, რომ აი ამ კონკრეტული რეგულაციის და რეკომენდაციის აღსრულება არ ხდება შესაბამისი ორგანოების მხრიდან სამწუხაროდ და მესამე ის არის, რომ თქვა კონკრეტულ ორგანიზაციებსაც შეუძლიათ ამის გაკონტროლება, რომ მათ თავდასრულება იმ სივრცეში, სადაც არის პირბადის ტარების აუცილებლობა, სწორად გამოიყენონ პირბადე და ამით ხელი შეუწყონ სიტუაციის სტაბილიზაციას. პირბადის ტარების არსებული მაჩვენებლები ის მთავარი მიზეზი არის, გამოც სპეციალისტები დეკემბერ-იანვარში თვინდემიას, ანუ კორონავირუსისა და გრიპის პარალელურ ეპიდემიებს პროგნოზირებენ. მათი თქმით, ნიღაბი ერთნაირად ეფექტურია ყველა ტიპის ვირუსთან საბრძოლველად და თუ მას მოქალაქე არ ატარებს, ამით ხელს უწყობს სხვა რესპირაციული ვირუსების, მათ შორის გრიპის გავრცელებასაც, რომელსაც ასევე მძიმე მიმდინარეობა ახასიათებს. სპეციალისტების თქმით, თვინდემიის შემთხვევაში სახელმწიფომ საწოლები გრიპით დაავადებული პაციენტებისთვისაც უნდა გამოყოს. ამ დროისთვის კი ქვეყნის რესურსების მაქსიმუმი COVID დადასტურებულ პაციენტებზეა გათვლილი და ის ფაქტობრივად სრულად არის ათვისებული. იმისთვის, რომ საქართველო მძიმე ზამთრის წინაშე არ აღმოჩნდეს, ქვეყანაში უახლოეს დღეებში გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა ყველა კატეგორიისთვის უფასო გახდება. ჩვენ სწორედ ნოემბრის ბოლოს და განსაკუთრებით დეკემბრის დასაწყისში ველოდებით გრიპის ვირუსის შემოსვლა საქართველოში. ამიტომ ამისთვის მზადება სწორედ ეხლა არის იდეალური პერიოდი, ნოემბრის ბოლო, ასევე კორონავირუსის იმუნიტეტის შექმნას, როგორც ცნობილია, 4-5 კვირა ჭირდება, კიდევ უფრო მეტად ხანგრძლივი პერიოდი, ასე რომ თუ დარჩა კიდევ საქართველოში ადამიანი, რომელიც მართლაც რეალურად აფასებს დღევანდელ ვითარებას, იმ მაჩვენებელს, მართლა წარმოუდგენლად ცუდ მაჩვენებელს, რაც ჩვენს ქვეყანას აქვს, როგორც ინფიცირების, ისე გარდაცვალების თვალსაზრისით და ხედავს, რომ ამის საწინააღმდეგოდ მხოლოდ ვაქცინაცია
ეხლა არის სწორედ ამის შესაძლებლობა და პირბადის გარდა პოზიტიური პროგნოზების გაკეთების საშუალებას არ იძლევა ვაქცინაციის ტემპიც. მართალია 200 ლარიანი დახმარების პროგრამის ამოქმედების შემდეგ პროცესი გააქტიურდა, თუმცა სტატისტიკა გეგმას სამჯერ მაინც ჩამორჩება. ეს მაშინ, როდესაც ქვეყანაში დელტა შტამი ცირკულირებს და შედეგად თერაპიულ საწოლებზეც კი მძიმე პაციენტები არიან მოთავსებულები. ექიმების ცნობით არსებული შტამის გამო ადამიანებს ჟანგბადის გაორმაგებული დოზა ესაჭიროებათ. გაიზარდა დაინფიცირებული ბავშვების წილიც. თუ გასულ წელს 100 დაავადებულიდან 10 ბავშვი იყო, ახლა ეს მაჩვენებელი 20-ია. ყოველი 100 არასრულწლოვნიდან კი 900 ჰოსპიტალური დახმარება ესაჭიროება. ამის მიუხედავად კვლავ დაბალია ბავშვების ჩართულობა იმუნიზაციის პროცესში, რადგან მათი დაინფიცირების წყარო ძირითადად ზრდასრულები არიან, სპეციალისტები აცრისკენ მოუწოდებენ როგორც ოჯახის უფროს წევრებს, ისე პედაგოგებს. ქვეყანაში მასწავლებლების 70%-ია აცრილი, დანარჩენ ნაწილთან კი საინფორმაციო კამპანიას მთელი ქვეყნის მასშტაბით გაეროს ბავშვთა ფონდი აგრძელებს. თუ ჩვენ დავაჯგუფებთ ამ, ასე ვთქვათ, პრობლემებს, რის გამოც ისინი ვერ იღებენ თამამ გადაწყვეტილებებს, ერთ-ერთი ეს გახლავთ შიშები ვაქცინაციასთან ასოცირებული, რომელიც თავის მხრივ ეფუძნება იმ უსაფუძვლო სრულიად მითებს, რომლებიც ვაქცინაციასთან დაკავშირებით ვრცელდება. თუ ცოტა მაინც ვორჭოფობდით და რაღაცაზე თავს მიკავებდით, ეს გაგვიქრა ეს ფიქრი და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ არის. ჩვენ შეხება გვაქვს უამრავ ბავშვებთან. და ამიტომ ჩვენ თუ არა ვართ დასრულები თავად, რა თქმა უნდა, იმათ ჯანმრთელობასაც ვერ დავიცავთ. საქართველოში კორონავირუსით 11553 ადამიანია გარდაცვლილი, აქედან 55 ბოლო ერთ დღეღამეში დაიღუპა. გარდაცვლილთა თითქმის 99% აცრილი არ იყო. რეანიმაციული განყოფილებები ისევ გადავსებულია. რეანიმაციული და ინტენსიური მოვლის საწოლები დატვირთულია, ზღვარს უახლოვდებით. თერაპიულ საწოლებზე აღსანიშნავია, რომ მძიმე პაციენტები ხვდებიან, რომელთაც სჭირდებათ ინტენსიურად ჟანგბადის მომარაგება, რაც ვირუსის მიმდინარეობის თავისებურებაზე საუბრობს. 8 დღეში ამოქმედდება რეგულაცია, რომლის თანახმად ორჯერადად ვაქცინირებული და COVID გადატანილი ადამიანები სხვადასხვა გასართობ სივრცეებში შესვლას მხოლოდ მწვანე პასპორტებით შეძლებენ. ამისთვის მოქალაქემ მობილურში უნდა გადმოწეროს აპლიკაცია Georgia eHealth, სადაც საკუთარი მონაცემების შეყვანის შემდეგ დაშიფრული კოდი მიენიჭება. ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტებით სარგებლობას ასევე შეძლებენ ბოლო 72 საათში PCR, ხოლო ბოლო 24 საათში სწრაფი ტესტის ნეგატიური პასუხების მქონე პირები. ამ პრაქტიკას დღეს მსოფლიოს მრავალი ქვეყანა იყენებს, თუმცა მთავარი იარაღი, რომლითაც ისინი COVID-19-ის გამანადგურებელ დარტყმებს იგერიებენ, ვაქცინაცია. საქართველოში კი მოსახლეობის 70%-ს ამ დრომდე ვაქცინის არც ერთი დოზა არ გაუკეთებია. საგანგაშოდ რთულია ეპიდვიდარება საქართველოს ფარგლებს გარეთაც. ევროპა ისევ COVID პანდემიის ეპიცენტრი ხდება. ბოლო პერიოდში ინფიცირებისა და ლეტალობის მზარდი რისხვის ფონზე ევროკავშირის ლიდერებმა ზომების გაამკაცრება. COVID რეგულაციებით დაღლილმა მოქალაქეებმა კი საპროტესტო გამოსვლები დაიწყეს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ევროპაში თებერვლისთვის კიდევ 9 მილიონამდე COVID გარდაცვლილს ელოდება. სალომე თორაძე ამბობს. ზამთრის მიწურულამდე გერმანელების უმეტესობა აიცრება, გამოჯანმრთელდება ან დაიღუპება. გერმანიის ჯანდაცვის ministris ეს შემაშფოთებელი პროგნოზი ერთგვარი გამაფრთხილებელი სიგნალია ჯერ კიდევ აუცრელი მოქალაქეებისთვის. ქვეყანაში სადაც მხოლოდ ბოლო ერთ დღეში ევროპის მასშტაბით ყველაზე მეტი 30,000 ახალი შემთხვევა აღრიცხეს, აქტიურად ცირკულირებს ვირუსის დელტა შტამი. ყველაზე მეტად დაზარალებულ საქსონიისა და ბავარიის რეგიონებში კი სულ მალე სამკვირიანი ზომები ამოქმედდება, რომლის ფარგლებშიც დაიხურება საშობაო ბაზრობები, კვების ობიექტები და რეკრეაციული სივრცეები. დელტა ვარიანტი სწრაფად გავრცელებადია და დიდი ალბათობით ყველა, ვინც აუცრელია, მომდევნო თვეების განმავლობაში დაინფიცირდება იმუნიტეტის არარსებობის გამო. იმუნიტეტის გამომუშავება მოხდება ან ვაქცინაციით, ან ინფიცირებით, თუმცა ჩვენ ვაქცინაციას ვემხრობით. დღეიდან 10 დღით საყოველთაო კარანტინი ამოქმედდა ავსტრიაში, რომელიც ვითარებიდან გამომდინარე შესაძლოა კიდევ 10 დღით გახანგრძლივდეს. ქვეყანაში 1 თებერვლიდან ვაქცინაცია სავალდებულო გახდება. ამ დროისთვის კი აუცრელ პირებს საჯარო დაწესებულებებში შესვლა ეზღუდებათ.
ვითარება გაცილებით მწვავეა ბელგიასა და ნიდერლანდებში, სადაც COVID რეგულაციების წინააღმდეგ მასშტაბური საპროტესტო აქციები მიმდინარეობს. ასე გამოიყურება ნიდერლანდების ქალაქების სამდღიანი საპროტესტო აქციების ფონზე, რომელშიც ძირითადად ახალგაზრდები იღებდნენ მონაწილეობას. პოლიციამ 150-მდე ადამიანი დააკავა. ქვეყანაში სამკვირიანი ნაწილობრივი კარანტინი მოქმედებს და არავაქცინირებულ პირებს საზოგადოებრივ დაწესებულებებში შესვლას უზღუდავს. მათ შორის ნეგატიური ტესტის მქონე პირებსაც. ნიდერლანდებში გამოძიება დაიწყო სამართალდამცველთა მიმართაც, რომელთა მიერ გახსნილი ცეცხლის შედეგად 4 ადამიანი დაშავდა. საზოგადოებაში არის მღელვარება, რადგან ჩვენ კორონას დიდი ხნის განმავლობაში უმკლავდებით. მაგრამ მე არასდროს მივიღებ იდიოტებს, რომლებიც წმინდა წყლის ძალადობას მიმართავენ, მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი ბედნიერები არ არიან. 35,000-მდე მოქალაქე გამოვიდა ბრიუსელის ქუჩებში. ისინი ნიღბების სავალდებულო ტარებასა და მუშაობის დისტანციურ რეჟიმს აპროტესტებენ. ასევე უკმაყოფილებას გამოთქვამენ ეგრეთ წოდებული COVID პასპორტების შემოღებასთან დაკავშირებით. მშვიდობიანი მსვლელობა მალევე არეულობაში გადაიზარდა. აქციის მონაწილეებმა ნაგვის ურნები დაწვეს და პოლიციას მაშხალები დაუშინეს. საპასუხოდ სამართალდამცველებმა წყლის ჭავლი და ცრემლსადენი აირი გამოიყენეს. ქვეყანაში ინფიცირების შემთხვევები 10,000 აღემატება დღეურად. 30%-ით არის გაზრდილი ჰოსპიტალიზაციის შემთხვევებიც. პაციენტების გადარჩევის ეთიკური დილემის წინაშე დადგომა გულისხმობს იმას, რომ გიწევს შეაფასო, თუ ვის დაუთმო ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში ადგილი. ამ ეტაპზე ასეთი აუცილებლობის წინაშე არ ვდგავართ, თუმცა ვშიშობ, რომ შესაძლოა რთული გადაწყვეტილებების მიღება მოგვიწიოს. ბელგიაში ინტენსიური თერაპიის განყოფილებებში 2000-მდე ადგილი გაგვაჩნია, თუმცა გაცილებით შემცირებულია მედპერსონალის რიცხვი, რის გამოც ვერ ვიტყვით, რომ 2000 სრულად აღჭურვილი საწოლით უზრუნველყოფა შეუძლებთ. საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების ინიციატივით გამოდის ჩეხეთის ჯანდაცვის მინისტრიც. ქვეყანაში 100,000 კაცზე 1000-ზე მეტი ინფიცირებული მოდის. ასევე მაღალია ჰოსპიტალიზებულ პაციენტთა რიცხვი. ასევე დღეიდან ქვეყანაში ძალაში შევიდა ახალი რეგულაცია, რომლის ფარგლებშიც კაფეებსა და რესტორნებში, ასევე სილამაზის სალონებსა და სპორტულ თუ კულტურულ ღონისძიებებზე დასწრებას ვეღარ შეძლებენ COVID-19 ტესტზე უარყოფითი პასუხის მქონე პირებიც. რთული ვითარებაა რუმინეთშიც, სადაც ქალაქის ერთ-ერთ ყველაზე დიდ საავადმყოფოში მორგი ეპიდემიის მსხვერპლთა ცხედრებითაა გადავსებული. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი საქართველოს ვიცე-პრემიერს დავით ზალკალიანს ავღანეთის სამშვიდობო მისიებში საქართველოს მიერ შეტანილი წვლილისთვის მადლობას უხდის და შესაბამის წერილს უგზავნის. შეერთებული შტატების სახელით მადლობას გიხდით საქართველოს მიერ ავღანეთში ქართული საჯარისო ფორმირებების განლაგებით, ნატოს ტერორიზმთან ბრძოლისა და რეგიონული უსაფრთხოების ხელშეწყობის პროცესში შეტანილი წვლილისთვის. 2015-21 წლებში საქართველო გახდათ მტკიცე მხარდაჭერის მისიის და საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფის ძალების მისიების ერთ-ერთი მთავარი სამხედრო კონტრიბუტორი. ნათქვამია წერილში. ამასთან სახელმწიფო მდივანი მადლიერებას გამოხატავს ავღანეთიდან 2500-ზე მეტი პირის ევაკუაციის პროცესში საქართველოს მნიშვნელოვანი როლისთვის. გიერთდებით თქვენ და ქართველ ხალხს და პატივს მივაგებ იმ 32 ქართველს, რომელთაც თავი გასწირეს და 300-ზე მეტი ადამიანს, რომელნიც დაიჭრნენ ჩვენი საერთო ღირებულებების დაცვის დროს. ამერიკა ძალიან აფასებს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობას საქართველოსთან და საქართველოს ლიდერობას გლობალურ და რეგიონული გამოწვევების გადაწყვეტის კონტექსტში. ჩვენ ველით ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის გაგრძელებას ჩვენი საერთო ინტერესების გაძლიერებისთვის, წერს ენტონი ბლინკენი. სახელმწიფო მდივნის წერილი არის კიდევ ერთი დასტური ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის შეუქცევადობის და მნიშვნელოვანია, რომ ეს სტრატეგიული პარტნიორობა არის გამყარებული არა მხოლოდ დეკლარაციებით, არამედ კონკრეტული ქმედებებით. და ამის ნათელი დასტურია ის, რომ ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები, ასევე სხვა დასავლელი პარტნიორები მაღალ შეფასებას აძლევენ იმ თანამშრომლობას, რომელიც ჩვენ გვქონდა ავღანეთში გლობალური უსაფრთხოების გამოწვევების წინააღმდეგ ბრძოლაში. 2500-ზე მეტ სამოქალაქო პირს აღმოუჩინეთ დახმარება, ამდენივე რაოდენობის სამხედრო მოსამსახურე და ასევე შესაბამისი სამხედრო ტექნიკა იყო გამოყენებული საქართველოს ტერიტორიის გავლით. სახელმწიფო მდივნის ეს წერილი არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ჩვენი პარტნიორობა, სტრატეგიული თანამშრომლობა თვისობრივად მაღალ დონეზე არის. საქართველოს ჯო ბაიდენის ინიციატივით დაგეგმილ დემოკრატიის სამიტში მონაწილეობას მიიღებს. ამის შესახებ ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე განაცხადა. პრემიერის ინფორმაციით ღონისძიებაზე ქვეყანას პრეზიდენტი წარადგენს. თავად ირაკლი ღარიბაშვილი ასოცირებული ტრიოს საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის პრემიერების შეხვედრისთვის ემზადება, რომელიც სავარაუდოდ 30 ნოემბერს და 1 დეკემბერს ბრიუსელში გაიმართება.
ჩვენ ახლობ ემზადებით ასოცირებულ ტრიოს პრემიერების საქართველოს, უკრაინა, მოლდოვა პრემიერების სამიტისთვის, რომელიც გაიმართება სავარაუდოდ ბიზნეს შეხვედრისთვის, რომელიც გაიმართება 30 ნოემბერს და 1 დეკემბერს ბრიუსელში. სავარაუდოდ ჩვენ გვაქვს წინასწარი თანხმობა დადასტურება ამის თაობაზე. ეს იქნება რეალურად მოსამზადებელი ვიზიტი აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის, რომელიც გაიმართება 15 დეკემბერს უკვე ბრიუსელში. და მე წარვდგები ამ სამიტზე და მე მივიღებ მონაწილეობას. ამას გარდა თქვენ იცით, რომ რამდენიმე კვირის წინ გავავრცელეთ ჩვენ ინფორმაცია, რომ საქართველოს მიიღო მოსაწვევი პრეზიდენტ ბაიდენისგან დემოკრატიის სამიტზე. ახლა უკვე ჩვენ მივიღეთ ოფიციალურ მოსაწვევიც ქალბატონ პრეზიდენტის სახელზეც და ჩვენი გადაწყვეტილებით ქალბატონ პრეზიდენტი მიიღებს მონაწილეობას ჩვენი ქვეყნის სახელით აღნიშნულ დემოკრატიის სამიტზე, რომელიც გაიმართება 10 დეკემბერს. ამას გარდა 1 დეკემბერში ნატოს მინისტერიალზე მიიწვიეს საქართველოს, რომელიც რა თქმა უნდა წარმოდგენილი იქნება ბატონი ზალკალიანის სახით. მართველი გუნდის გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც დემოკრატიის სამიტზე საქართველოს სალომე ზურაბიშვილი წარადგენს არაერთგვაროვანი შეფასებების მიზეზი ხდება. ოპოზიციის ნაწილი ამბობს, რომ ირაკლი ღარიბაშვილს სამიტში მონაწილეობაზე უარი უთხრეს და გადაწყვეტილება სალომე ზურაბიშვილის მონაწილეობის თაობაზე ხელისუფლების ერთგვარი გამოსავალია. მეორე ნაწილი კი ამბობს, რომ საქართველოში დემოკრატიული ვითარება გაუარესებულია და ჩვენს ქვეყანას სამიტზე სათქმელი არაფერი აქვს. საპასუხოდ მმართველ გუნდში აცხადებენ, რომ სამიტის პერიოდში პრემიერი ბრიუსელში აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში დაგეგმილ ღონისძიებებში მონაწილეობს და ამიტომ სამიტზე დასწრებას ვერ ახერხებს. მართულ გუნდში ამბობენ იმასაც, რომ დემოკრატიის სამიტი ონლაინ ფორმატში იმართება და ამერიკაში ისედაც არავინ მიემგზავრება. ამ სამიტზე მიწვეული არიან როგორც წესი ქვეყანაში გადაწყვეტილების მიმღები პირები, აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაურები. სალომე ზურაბიშვილს აქვს ფორმალური ფუნქციები დიდწილად. ღარიბაშვილს არ უშვებენ. და მან გამოძებნა შემოსავლელი, ასე ვთქვათ, ალტერნატიული გზა და აგზავნის ქალბატონ სალომეს და ამით, ასე ვთქვათ, უნდა იმართლოს თავი. დღეს ის შეიძლება ვთქვათ, რომ ამერიკისთვის გახდა პერსონა ნონ გრატა. ქონდა საუბარი ჩვენს ამერიკელ მეგობრებთან, რომ გამეგო ის მიზეზი, რატომ იქნა საქართველოს მიპატიჟებული ამ სამიტზე და პირდაპირ ითქვა, რომ ამ სამიტზე პატიჟებენ იმ ქვეყნებს, სადაც არის დემოკრატიული ძვრები, მაგალითად მოლდოვა და ქვეყნებს, სადაც უნდა იყოს დემოკრატიული რეფორმები და არ ხორციელდება და ეს არის საქართველო. და ამიტომ ამ შემთხვევაში ვინ წარმოადგენს ქვეყანას სალომე ზურაბიშვილი თუ ღარიბაშვილი, ამას არანაირ მნიშვნელობა არ აქვს, მნიშვნელობა აქვს სხვა რამეს. ქვეყანაში უკუსლა დემოკრატიული განვითარების კუთხით ყველა მიმართულებით. 1000 გვარი ინტერპრეტაცია ისმის ამის თაობაზე. ღარიბაშვილი ამ დროს იდის ბრიუსელში, სადაც იქნება აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტი და საკმაოდ მაღალი დონის სამიტია. ესეც უნდა ვიცოდეთ და რაც შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს, თუ წარმოადგენს ქვეყნის პრეზიდენტი, ამაშიც არაფერი გასაკვირი არ არის და მეორე საკითხი ის არის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს თუ რამის თქმა უნდათ, ისინი ამბობენ ამას, არანაირად არ თხოვენ ხაბეიშვილს ან მელიას, რომ მათ მაგივრად განცხადებები აკეთონ. უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ უკრაინა არ გეგმავს დონბასზე შეტევით ოპერაციას. ეს განცხადება დმიტრო კულებამ მას შემდეგ გააკეთა, რაც რუსეთის საგარეო დაზვერვამ გაავრცელა განცხადება, რომელშიც უკრაინის აღმოსავლეთ ნაწილში არსებული ვითარება 2008 წლის აგვისტოში საქართველოში ომის წინ არსებულ სიტუაციას შეადარა. საპასუხოდ უკრაინის საგარეო უწყებაში ამ ცნობას დეზინფორმაცია უწოდეს. თავის მხრივ კიევში ამტკიცებენ, რომ რუსეთს დიდი რაოდენობით სამხედრო ძალა ჰყავს მობილიზებული უკრაინის საზღვრებთან და არ არის გამორიცხული, რომ კრემლი ფართო მასშტაბიანი შეტევისთვის ემზადება. ამ შინაარსის განცხადება უკრაინის სამხედრო დაზვერვის სამსახურის ხელმძღვანელმა გააკეთა. დღესვე საფრანგეთის საგარეო მინისტრმა ჟანი ვლედრიანმა გააფრთხილა რუსეთი, რომ უკრაინაში შეჭრის შემთხვევაში კრემლს სერიოზული შედეგები ელოდება.
საქართველოს რუსეთის შავი ზღვის სტრატეგიის შემდეგი სამიზნეა. ამ სათაურით და კითხვის ნიშნით სტატიას ამერიკული გამოცემა National Interest აქვეყნებს. პუბლიკაციის ავტორი კამრან ბოხარი წერს, რომ მოსკოვს გადაწყვეტილი აქვს საქართველოში დასავლეთის წარმომადგენლობა აღმოფხრას და სწორედ ამიტომ ვაშინგტონს თბილისთან კავშირების გაძლიერება სჭირდება. ამასთან პუბლიკაციის ავტორი აღნიშნავს, რომ საქართველოს რუსეთის ზემოქმედებას განიცდის არა მხოლოდ სამხედრო, არამედ მამნე ზეგავლენის უფრო შენიღბული ფორმებითაც. ამერიკის შეერთებული შტატების სამთავრობო წყაროები ამობენ, რომ რუსეთის საგარეო დაზვერვა ცდილობს საქართველოში შიდა პოლიტიკური ბრძოლით ისარგებლოს. მიხარია, რომ საქართველოში ბევრ ძალიან მნიშვნელოვან რეფორმას ხედავ. ამის შესახებ მსოფლიო ბანკის რეგიონულმა დირექტორმა სამხრეთ კავკასიაში სებასტიან მოლინეუსმა ირაკლი ღარიბაშვილთან გამართული შეხვედრის შემდეგ განაცხადა. მოლინეუსის თქმით, საქართველოს როგორც რეგიონში, ისევე გლობალურად ძლიერი ლიდერის როლს ასრულებს. პრემიერ-მინისტრმა და მოლინეუსმა საქართველოსა და მსოფლიო ბანკის მიმდინარე და დაგეგმილი პროექტები და პანდემიის დროს მსოფლიო ბანკის მიერ საქართველოსთვის გაწეული მხარდაჭერის საკითხები მიმოიხილეს. საუბრის მთავარი აქცენტი გაკეთა ეკონომიკური რეფორმების პროგრამაზე. მიხარია, რომ საქართველოში ბევრ მნიშვნელოვან მიმდინარე თუ დაწყებულ რეფორმას ვხედავ. ადამიანური კაპიტალის დღის წესრიგის კუთხით მსოფლიო ბანკი მთავრობასთან ერთად მსხვილ სარეფორმო პროგრამას ამზადებს, რომელიც გაუმჯობესებს ჯანდაცვის სისტემაში არსებულ მდგომარეობას. იგივე მოლოდინია ასევე საგანმანათლებლო სფეროში არსებულ ვითარებასთან მიმართებაში. მესამე, სოციალური დაცვის მნიშვნელოვანი რეფორმების განხორციელება, რათა დაიხვეწოს მიზნობრიობა და დახმარება ისეთმა ოჯახებმა მიიღონ, ვინც ყველაზე მეტად საჭიროებს მას. ასევე ვისაუბრეთ ეკონომიკური რეფორმების დღის წესრიგზე, რა რეფორმა უნდა განხორციელდეს ქვეყნის ეკონომიკის პროდუქტიულობის გასაზრდელად, რათა შეიქმნას მეტი სამუშაო ადგილი. ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს სხვა ინიციატივებთან ერთად ფსიქოტროპული მედიკამენტების გაყიდვაზე კონტროლის გამკაცრების აუცილებლობაზეც ისაუბრა. პრემიერის თქმით, ახალგაზრდების სპორტით და სწავლით დაკავების ნაცვლად მამნე ნივთიერებებს მოიხმარენ. ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოს ინფორმაციით წელს ფსიქოტროპული მედიკამენტების უკანონო რეალიზაციის 86 ფაქტი გამოვლინდა. ბაზრიდან 36500-500-ზე მეტი ფარმაცევტული პროდუქტი იქნა ამოღებული. სააგენტოში განმარტავენ, რომ დამრღვევის მიმართ გათვალისწინებულია როგორც ფულადი ჯარიმები, ისე სისხლის სამართლებრივი პასუხი. ჩვენი ახალგაზრდები ნაცვლად იმისა, რომ დასაქმდნენ სპორტით, სხვა საქმიანობით, ისწავლონ, იმუშაონ, არიან დაკავებული აი ამ სწორედ მავნე ნივთიერებების მოხმარებით. ამიტომ უნდა გამკაცდეს მათ შორის ფსიქოტროპული მედიკამენტების გაყიდვაც. ამის თაობაზე ჩვენ ვქნება დამატებით საუბარი მთავრობის თომაზე და მე პირადად გავაკონტროლებ პასუხისმგებლობის პროცესს. აღსანიშნავია ის გარემოება, რომ სანქცია გათვალისწინებული ავტორიზებული აფთიაქის შემთხვევაში უნებართო საქმიანობა ითვალისწინებს ჯარიმას 8000 ლარის ოდენობით, ხოლო განმეორებით შემთხვევაში წლის განმავლობაში ითვალისწინებს 16000 ლარის ოდენობის. ხოლო არაავტორიზებული აფთიაქის შემთხვევაში პირველ შემთხვევაში გათვალისწინებული 6000 ლარის ოდენობით ჯარიმა, ხოლო განმეორების შემთხვევაში არის 12000 ლარი. სახალხო დამცველი ჯანდაცვის სამინისტროს დღევანდელ მიმართვაზე, სადაც მიხეილ სააკაშვილის კლინიკური მართვის პროცესში ექსპერტთა ჩართვაზეა საუბარი, განცხადებას ავრცელებს. სახალხო დამცველი განმარტავს, რომ მის მიერ შექმნილი ექსპერტთა ჯგუფი აგრძელებს საქმიანობას უცვლელად თავდაპირველი შემადგენლობითა და მანდატით. ომბუდსმენის განცხადებით, პატივნის ჯანმრთელობის მართვა სახალხო დამცველისა და მის მიერ მოწვეულ ექსპერტთა მანდატს არ მიეკუთვნება, თუმცა სახალხო დამცველი გაითვალისწინებს ჯანდაცვის მინისტრის თხოვნას და ექსპერტთა ჯგუფის დასკვნებსა და რეკომენდაციებს პერიოდულად სრულფასოვნად გაუზიარებს სამინისტროს ეგრეთ წოდებული მეორე აზრის წარდგენის მიზნით. განცხადების მიხედვით მიხეილ სააკაშვილის განთავსების პირობები და გატარებული უსაფრთხოების ღონისძიებები სახალხო დამცველის რწმუნებულმა 2021 წლის 20 ნოემბერს უკვე შეამოწმა. პირველადი შემოწმების საფუძველზე გამოვლინდა გარკვეული საკითხები, დასახელდა სასეირნო სივრცისა და ფანჯარასთან დაკავშირებული პრობლემები, სამედიცინო манипуляციების ნაწილზე უსაფრთხოების თანამშრომლის დაკვირვება, ვიდეო ჩაწერა, რასთან დაკავშირებითაც შედგა მყისიერი კომუნიკაცია შესაბამის უფლებამოსილ პირებთან. ერთ ეპიზოდში ვიდეო ჩაწერის კანონიერების შესწავლის მიზნით სახალხო დამცველის აპარატმა უკვე მიმართა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს, ნათქვამია განცხადებაში. მჟავდებული ექს-პრეზიდენტის გორის სამხედრო ჰოსპიტალში გადაყვანის შემდეგ ოპოზიციის ნაწილს და მიხეილ სააკაშვილის თანაგუნდელებს ახალი მოთხოვნები აქვთ. ყოფილი პრეზიდენტის პირადი ექიმი სააკაშვილის რეაბილიტაციამდე მისი პატიმრობის გადავადების მომხრეა. უფრო მეტიც, ხელისუფლების ოპონენტები ახლა მჟავდებული შეწყალების გზებზე საუბრობენ. მის გათავისუფლებას ითხოვენ და ამბობენ, რომ მიხეილ სააკაშვილი საქართველოში არა სამკურნალოდ, არამედ პოლიტიკურ პროცესში ჩასართავად ჩამოვიდა. მოთხოვნებზე საპასუხოდ მმართველ გუნდში მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ მიმდინარე სისხლის სამართლის საქმეებზე საუბრობენ
ფლობენ და ამობენ, რომ სააკაშვილი მძიმე დანაშაულებშია მხილებული. რაც შეეხება მსჯავრდებული ექს-პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობას, მედიკოსების ინფორმაციით, მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა ამ დროისთვის სტაბილურია. სალომე ქოქიაშვილი გიამბობთ. ნულოვანი ტოლერანტულობა წვრილმანი დანაშაულის მიმართ. თლიანად უნდა გაუქმდეს პირობითი სასჯელი, არანაირი პირობითი სასჯელი ყველა ციხეში. პირველად იყო სიტყვა, შემდეგ საქმე და 2007 წელს ოფიციალურად გაიხსნა გლდანი, რომელიც ნულოვანი ტოლერანტობის იდეით იმაზე ბევრად მეტ პატიმარს იტევდა, ვიდრე ადგილი იყო. სანამ მისი აშენებული ავტობანით, მისივე აშენებულ გორის ჰოსპიტალში გადაიყვანდნენ, მიხეილ სააკაშვილმა ისევ მისივე აშენებული გლდანის უკვე მოდერნიზებულ სამკურნალო დაწესებულებაში სულ 12 დღე დაჰყო. თუმცა გადაყვანის შემდეგ უკვე მესამე დღეა გორის ჰოსპიტალის სტუმრები, განსაკუთრებით კი ოჯახის წევრები და ახლობლები ამბობენ, რომ მსჯავრდებულ ყოფილ პრეზიდენტს. სარკმელზე არის გისოსები, რაც რა თქმა უნდა ძალიან დამთრგუნველია. მით უმეტეს აი ამ თარიღი რო გავიხსენოთ, რა თარიღია ხვალ. აი ამის ფონზე მით უმეტეს ნერვიულობ მის ჯანმრთელობაზე და ვფიქრობ მნიშვნელოვანია, რომ უზრუნველყოფილი იყოს მისი სამედიცინო რეაბილიტაცია თავისუფლების პირობებში. პირველად მკურნალობის მიზნით ყოფილი პრეზიდენტის გათავისუფლების იდეამ მისი პირადი ექიმის კომენტარში გაიჟღერა. მიხეილ სააკაშვილის გლდანის სამკურნალო დაწესებულებიდან გორის ჰოსპიტალში გადაყვანისთანავე. ესეთ ადამიანს მისცემდი უფლებას მკურნალობის ამ სიხეების გარეთ. არა ბადრაგის თანხლებით, დასწრებით და ასე შემდეგ. პატიმრობის გადავადება მით უმეტეს მკურნალობის მიზნით არც სახელმწიფო და არც სახალხო დამცველის მიერ შექმნილი კონსილიუმის დასკვნებში არ არის ნახსენები. მას შემდეგ რაც თემაზე მსჯელობა დაიწყო და შეკითხვებით გაჩნდა ომბუდსმენის ექსპერტთა ჯგუფის ერთ-ერთმა წევრმა, პასუხი შეკითხვებსაც და სააკაშვილის პირად ექიმსაც სოციალურ ქსელში გასცა, სადაც გარკვევით იკითხება ციტატა. მიმაჩნია, რომ ამისთვის სამედიცინო საფუძველი არ არსებობს. თუმცა საინტერესო ისაა, რომ ეს პოსტი გიორგი პაპიაშვილის კედლიდან მალევე გაქრა. მაგრამ თუ ერთი პოსტი გაქრა, გათავისუფლების იდეა დარჩა, რომელიც მსჯავრდებულის უკვე პოლიტიკური ოჯახს არა დროებით, არამედ სრულ გათავისუფლებად ესახება. რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლებას, უამრავი გზა არსებობს. ერთი 5-6 მე შემიძლია აქვე ჩამოგითვალოთ. მაგრამ როდესაც ხელისუფლებას ეს არ უნდა, ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა მოვანდომოთ. თავარი მოთხოვნა მიხეილ სააკაშვილის გადაყვანა არ იყო. მიხეილ სააკაშვილი იმიტომ ხომ არ ჩამოვიდა საქართველოში, რომ ის ციხეში ჩამჯდარიყო და მე ნაციონალურ მოძრაობას მისი კლინიკაში გადაყვანა მოეთხოვა. მისი მცდელობა ქვეყანას შემოსულისას იყო გაცხადებული, მოგეხსენებათ, მისი სურვილია პოლიტიკურ საქმიანობაში სრულფასოვანი ჩართვა. ჩემი მიზანი იყო მიხეილ სააკაშვილს მიეღო საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობის მიღება. მაგრამ ქართველი კანონმდებლის მიზანი ამ შემთხვევაში კანონს არ ერგება. იმ ნაწილში, სადაც უცხო ქვეყნის მოქალაქეს საქართველოს შიდა პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართვის უფლება არ აქვს. ამიტომ ამ მიზნისთვის ან მიხეილ სააკაშვილი უნდა გახდეს საქართველოს მოქალაქე, ან კანონი მისთვის უნდა შეიცვალოს. ოჯახს ურჩევნია, რომ შვეიცარიის რომელიმე კურორტზე გაიაროს ეს რეაბილიტაციის პროცესი, მაგრამ ერთიც არის, რომ ყველა მომსახურება სამედიცინო მას გააჩნია. და ეს სამედიცინო მომსახურება არ გააჩნდა ხალხს, თუნდაც ავიღოთ ცოტა გამსახურდია, რომელმაც ასე 38 დღე იშიმშილა და არავის არც მოუკითხავს რა შვება და რომელი ექიმმა უნდა შეამოწმოს. ხვდებით ახლა, რომ გაგრძელება არის თავისუფლება მიშა კამპანიის, რომ ეს რამენაირად მოახდინონ მისი გათავისუფლება საშიასულების სისტემიდან და ამას არც მალავენ მისი პარტიული ლიდერები. მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ არსებობს კანონიერ ძალაში შესული სასამართლოს 2 გადაწყვეტილება, რომელიც უკვე რამდენიმე წელია ელოდებოდა ახსულებას ამ განაჩენის და ეს განაჩენი ახლა ახსულების პროცესშია. იმის, რისიც სჯერა მმართველ პარტიას, არ სჯერა არც ბრალდებულს, რომელიც თავს პოლიტიკურ პატიმრად მიიჩნევს და არც მის პოლიტიკურ ოჯახს, რომელიც პატიმარს ეთანხმება. ნაციონალური მოძრაობის წევრები სხვადასხვა დროს ირწმუნებოდნენ და ახლაც ამტკიცებენ, რომ ყველა ბრალი თუ მსჯავრი, მათ შორის სანდრო გირგვლიანის მკვლელების შეწყალებისთვის მისჯილი წლებიც მიხეილ სააკაშვილს სასამართლომ მხოლოდ პოლიტიკური მოტივებით შეუფარდა. გირგვლიანის საქმე ბუნებაში არ არსებობს. იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილის გადაწყვეტილება ეხებოდა ძალიან ფართო პირთა წრეს, ამიტომ მიგვაჩნია რომ ის არის პოლიტიკური პატიმარი. იმ ადამიანების შეწყალება ედება გარკვეული წლების მერე ბრალად, რომლებსაც სამსახურებრივ უფლებასწავლების გადამეტებაში ედებოდათ ბრალი. სტრასბურგის განაჩენი წაიკითხეთ.
სტრასბურგმა განაჩენი 2011 წლის 26 აპრილს გამოიტანა და ბევრი რამ თქვა. მათ შორის შეწყალების ნაწილზეც. ერთგან იკითხება, რომ სასამართლო გაუგნებულია იმ ფაქტით, რომ 2008 წელს 24 ნოემბერს საქართველოს პრეზიდენტმა მიზანშეწონილად მიიჩნია ესოდენ შემზარავ დანაშაულში მსჯავრდებული სახელმწიფო მოხელეების შეწყალება და მათთვის სასჯელის დარჩენილი ვადის განახევრება. ამის შემდეგ თითქოს შეწყალების ასეთი ზომა არ ყოფილიყო საკმარისად მიმტევებლური 2009 წელს 5 სექტემბერს საჭიელ აღსრულების ადმინისტრაციის რეკომენდაციით და შესაბამისი შიდა სასამართლოს გადაწყვეტილებით მსჯავრდებულები პირობით ვადამდე გაათავისუფლეს. დასკვნაში კი სადაც სტრასბურგის სანდრო გერგულიანის მკვლელობას თავზე ხელაღებულ დანაშაულს უწოდებს და დაუსჯელობის სინდრომით სხვა მსგავსი დანაშაულებების წახალისების რისკებზე საუბრობს, იხსენიებს ხელისუფლების სხვადასხვა შტოებს, უწყებებს და ამბობს, რომ ამ უწყებებთან ერთად მათ შორის საქართველოს პრეზიდენტი მსჯავრდებულების მიმართ გაუმართლებელი ელმობიერების გამოვლენით და ასე შემდეგ ყველა ერთად ხმაშეწყობილად მოქმედებდა იმ მიზნისთვის, რომ ამ შემზარავი მკვლელობის საქმეზე როგორმე არ განხორციელებულიყო მართლმსაჯულება. ასეთია ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს დასკვნა, სადაც ახლა თავად მსჯავრდებული ყოფილი პრეზიდენტიც ჩივის. თავდაპირველად 24 ნოემბერს სტრასბურგმა ის უნდა დაადგინოს, დაირღვა თუ არა ქვეყანაში პატიმრის უფლებები, რომელსაც იმავე სტრასბურგში უკვე გასაჩივრებული აქვს ყველა წარდგენილი ბრალი თუ მსჯავრი. თუმცა ჯერჯერობით უცნობია, როდის გამოიტანს საბოლოო განაჩენ სტრასბურგი საქმეზე სააკაშვილი საქართველოს წინააღმდეგ. მიხეილ სააკაშვილის გორის სამხედრო ჰოსპიტალში ეტაპირების შემდეგ ოპოზიციის ნაწილი საპარლამენტო ბოიკოტს წყვეტს. პარტია ლელო საკანონმდებლო ორგანოში ბრუნდება და ბრძოლის გაგრძელებას სწორედ ამ ფორმით გეგმავს. რადიკალურად განსხვავებულია ნაციონალური მოძრაობის პოზიცია. ყოფილი სახელისუფლებო პარტია ბოიკოტის რეჟიმში რჩება. მათი განცხადებით, მონაწილეობას მხოლოდ საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის პროცესში მიიღებენ, რომელიც საარჩევნო ბარიერის შემცირებას ითვალისწინებს. საპარლამენტო ფორმატში ლელოს დაბრუნებას მიესალმება დანარჩენი ოპოზიცია, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობას აკრიტიკებენ. მართველი გუნდი კი ნაციონალურ მოძრაობას საბოტაჟის მცდელობაში ადანაშაულებს. ბოიკოტი როგორც პოლიტიკური ბრძოლის იარაღი, ნახეთ თეონა მანაგაძის რეპორტაჟში. ლელო ბოიკოტს წყვეტს და საპარლამენტო საქმიანობას უბრუნდება. ლელომ პროტესტის ამ ფორმას 20 დღის წინ მიმართა და ამის მიზეზად მიხეილ სააკაშვილის კერძო კლინიკაში გადაყვანის მოთხოვნა დაასახელა. ლელოს საპარლამენტო საქმიანობის განახლება დაშლილი ფრაქციითა და პარლამენტიდან წასული ლიდერით უწევს. მამუკა ხაზარაძის მიერ დაწუნებულ პარლამენტში დარჩენილი მისი პარტიის ლიდერები აქტიურ საკანონმდებლო საქმიანობას აანონსებენ და ერთ-ერთ პრიორიტეტულ საკითხად საკონსტიტუციო ცვლილებების მიღებას ასახელებენ. ყველა არჩევნები დღეიდან უნდა ჩატარდეს სრულად პროპორციულად და დაბალი ბარიერით. აქ ჩვენ გვჭირდება, რა თქმა უნდა, განუწყვეტლი მოთხოვნა ქართული ოცნების მიმართ და ზეწოლა საპარლამენტო ინსტრუმენტებით იმისათვის, რომ ის რაც აღებული აქვთ, საჯაროდ კიდევ ერთხელ ვალდებულება ეს შესრულდეს. პროტესტს არ წყვეტს, თუმცა ბოიკოტს თავისებური ფორმით აგრძელებს ნაციონალური მოძრაობა. პარლამენტში ყველაზე დიდი ფრაქციის წევრები პლენარულ სხდომებში მონაწილეობაზე ისევ უარს ამბობენ, თუმცა კომიტეტის სხდომებს ესწრებიან. ხელისუფლებამ ჩაგვაგდო და ქართულმა ოცნებამ ამ მდგომარეობაში თორემ ჩვენზე უკეთ პარლამენტში მუშაობა არავინ არ იცის. და მშვენიერადაც შეგვიძლია ტრიბუნალზეც მაგიდასთანაც კანონპროექტების შექმნა და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არ უნდა ქართულ ოცნებას. ნაციონალური მოძრაობის ბოიკოტის ფორმები უკვირთ და მათ მიერ არჩეულ გზას გმობენ დანარჩენ ოპოზიციაში. ისინი კოლეგებს ურჩევენ ბოიკოტის გამოცხადებისას უარი მანდატით მინიჭებულ სხვა პრივილეგიებზეც თქვან. თუ ბოიკოტში მიდიხარ, მაშინ კეთილინება და უარი თქვი ყველა იმ სიკეთეზე, რაც საპარლამენტო ცხოვრებას და საპარლამენტო მანდატს თანსდევს და იმ პრივილეგიებზე. თუ გინდა წადი ასე ბოიკოტში, ნუ აიღებ ხელფას, ნუ მიიღებ ნურაფერს, იმ მანქანებს მათ შორის, რომელიც ემსახურებათ და ასე შემდეგ. როცა ვაცხადებთ, რომ ამ კვირაში არ ვაპირებთ მონაწილეობა მივიღოთ კონკრეტულ სხდომებში და სესიებში, არც სესიაზე მივდივართ, არც ხელფასის დაქვითვის გვეშინია და არც არაფერი, იმიტომ რომ თუ ნაბიჯს დგავ, მაშინ ყველა ნაბიჯი უნდა გადადგა სულ ფასოვნად. ჩემს კოლეგებს შემოსვლის დღიდან მუშაობა უბრალოდ არ უნდა და სხვადასხვანაირ მიზეზებს ეძებენ იმისთვის, რომ პარლამენტში არ იარონ. ეს რაღაცნაირი ტიპის შატალოა ჩემი აზრით, რომელსაც ბოიკოტს ეძახიან. იქიდან გამომდინარე, რომ კომიტეტზე სხვას ესწრები მხარს უჭერ, იმაზე არ შედიხარ პლენარულზე, როცა მოგწონს მაშინ დადიხარ, როცა არ მოგწონს არ დადიხარ. მე არ მესმის ეს ცოტა უცნაური ბოიკოტია.
ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობის ბოიკოტს ქვეყნის მიმართ გამოცხადებულ საბოტაჟად აფასებს, ლელოს ქმედებებს კი არათანმიმდევრული პოლიტიკის წარმართვას უწოდებს. ლელო ზოგადად იქცა არასერიოზულ პოლიტიკურ ორგანიზაციად და არათანმიმდევრულს იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც პარტია თავად არ იღებს გადაწყვეტილებებს და დამოკიდებულია სხვა პარტიის გადაწყვეტილებებზე, ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის ნაწილი არის ლელო, ამით ეს იწვევს არათანმიმდევრულობას მათ მოქმედებებში. რა ბოიკოტის შეწყვეტაზე საუბარი, როდესაც პარტიის თავმჯდომარემ წინა კვირას დატოვა პარლამენტის მანდატი. ნაციონალური მოძრაობის გადაწყვეტილებას ბოიკოტი ქვია რეგლამენტის მიხედვით, მაგრამ ისე პრინციპში საბოტაჟია თავის საკუთარი ქვეყნის მიმართ და არც ერთ შემთხვევაში კენ საკონსტიტუციო განხილვები ყოფილიყო, კენ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი თემები, თუნდაც შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმიანობის განხილვა, ჯანდაცვის მდგომარეობის შეფასება, ამაში არაფერში მონაწილეობა არ მიუღია. საპარლამენტო ცხოვრებაში ბოიკოტის გამოყენება პროტესტის გამოხატვის ერთ-ერთი ფორმაა. თუმცა ამ მექანიზმმა ის სახე მიიღო, რომ მას ყველა საკუთარი პოლიტიკური ინტერესების შესაბამისად იყენებს. მოახერხებენ თუ ვერა სამ თვითმმართველი ქალაქისა და 4 მუნიციპალიტეტის საკრებულოში შეთანხმებას თავმჯდომარეობის კანდიდატზე. ეს არის მთავარი კითხვა მას შემდეგ, რაც თვითმმართველობის არჩევნებში პარტიამ საქართველოსთვის მესამე საუკეთესო შედეგი და 100 მანდატი მიიღო. სწორედ ყოფილი პრემიერის პარტიის წევრების ხმებს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა 7 საკრებულოში თანამდებობის პირების არჩევისა და ბიუჯეტის დამტკიცების დროს. ეგრეთ წოდებული ოქროს მანდატების მფლობელმა გიორგი გახარიამ საკუთარი შეთავაზება დღეს გააჟღერა. პარტია საქართველოსთვის ლიდერი იმ საკრებულოებში, სადაც გადაწყვეტილების მიღება მის ხმებზეა დამოკიდებული, საკრებულოების თავმჯდომარეების პოსტებს ითხოვს. ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას კი მოადგილეების პოზიციებს თავაზობს. ვინ მიიღებს ყოფილი პრემიერის შეთავაზებას? თუ პოზიციების შეჯერება ვერც ერთ პარტიასთან ვერ მოხდება, 7 თვითმმართველ ქალაქში კრიზისი გარდაუვალია. ნოდარ ჩაჩუაგი ამბობთ. შეთავაზება უკვე გაკეთებულია. 3 თვითმმართველი ქალაქისა და 4 მუნიციპალიტეტის საკრებულოების შესაძლოა მალე კრიზისულ ვითარებაში აღმოჩნდნენ. 7 საკრებულოში, სადაც ყოფილი პრემიერის პარტია ეგრეთ წოდებულ ოქროს მანდატებს ფლობს და მათ გარეშე არც ქართულ ოცნებას და არც ნაციონალურ მოძრაობას გადაწყვეტილების მიღება არ შეუძლია, პარტია საქართველოსთვის საკუთარ პირობას აყენებს და თანამშრომლობის მხოლოდ ერთადერთ ვარიანტს განიხილავს. 7-ვე საკრებულოში გიორგი გახარიას პარტია საკრებულოს თავმჯდომარის თანამდებობას ითხოვს. იმ მუნიციპალიტეტებში, სადაც პარტია საქართველოსთვის წარმოდგენილია გადამწყვეტი ხმის მქონე მანდატებით, ჩვენ ვაყენებთ ჩვენს კანდიდატურებს საკრებულოს თავმჯდომარის პოზიციებზე. ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ ამ კონფიგურაციაში ორივე, როგორც ოცნება, ისე ნაციონალური მოძრაობა პირველ და მეორე ადგილზე გასული პარტიები დაუჭერენ ჩვენს კანდიდატებს მხარს და თავად ამ პარტიის წარმომადგენლები კი იქნებიან საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეები. ზუგდიდის, ბათუმისა და რუსთავის საკრებულოებში ქართულ ოცნებას ბოლო თვითმმართველობის არჩევნების შედეგად უმრავლესობა უკვე დაკარგული აქვს. 3-ვე ქალაქის საკრებულოში 3 მანდატს ფლობს გახარიას პარტია. ეს ის 3 ხმა, რომლის გამოც პარტია დანარჩენებს თამაშის საკუთარ წესებს სთავაზობს. ვინაიდან ვერც ერთ მათგანში ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას დამოუკიდებლად თავმჯდომარის არჩევა არ შეუძლია, საკრებულოში შესულმა ძალებმა არჩევანი უნდა გააკეთონ. ვინ ვისთან ითანამშრომლებს, თუმცა რამდენად მოახერხებენ ერთმანეთთან საერთო ენის გამონახვას მწვავედ დაპირისპირებული ძირითადი მოთამაშეები, ეს ჯერ უცნობია. ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ჯერ საკრებულოს თავმჯდომარეობის სავარაუდო კანდიდატებზე საერთოდ არ ფიქრობს, ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობას გამორიცხავს, თუმცა თანამშრომლობის პერსპექტივას ვერც გახარიას პარტიასთან ხედავენ. მე არ ვთვლი გიორგი გახარიას რეალურ ოპოზიციად, მე ვთვლი, რომ ის არის ქართული ოცნების გაგრძელება. მე მისგან არ მომისმენია არანაირი კრიტიკა ბიძინა ივანიშვილის. შესაბამისად, ადამიანი, რომელიც ვერ აღიარებს და ვერ ბედავს, რომ გააკრიტიკოს მისი ყოფილი დამსაქმებელი, ჩემთვის არ მოიაზრება როგორც რეალური ოპოზიცია და მის შემოთავაზებებს მე სერიოზულად არ წაღვიდგო. ჩვენ მოლაპარაკებები ამასთან დაკავშირებით არ ვქონია გახარიას პარტიასთან. ბუნებრივია, რომ ჩვენც საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატთან დაკავშირებით სიმართლე არ გვიფიქრიათ, იმიტომ რომ ქვეყანაში არის ისეთი პროცესები ხა მიმდინარეობს ბევრად მნიშვნელოვანი, ვიდრე საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატობა. გამოვიცხავთ აბსოლუტურად ქართულ ოცნებასთან კონსულტაციებს კანდიდატურასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ქართული ოცნება არის ის პოლიტიკური ძალა, ვისთანაც ჩვენ ვერანაირ ასპექტში ვერ ვითანამშრომლებთ, იმიტომ რომ მათი მსოფლმხედველობა განსაზღვრულია და მათ შორის ჩვენი მსოფლმხედველობაც განსაზღვრულია.
თუ ნაციონალური მოძრაობა ბოლომდე ამ პოზიციაზე დარჩება, მაშინ გახარიას პარტიას თანამშრომლობა ქართულ ოცნებასთან მოუწევს, თუმცა მმართველ გუნდში ამ საკითხზე ჩამოყალიბებული პოზიცია ჯერ არ აქვთ. თუ მათი დღევანდელი განცხადებებით ვიხელმძღვანელებთ, გახარიას პარტიასთან პოზიციების დაახლოება, თუნდაც ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც საკრებულოს თავმჯდომარის არჩევა, ძალიან გაუჭირდებათ. ეს პოლიტიკური გარიგებები არ არის უცხო, ზოგს ვაჭრობა ქვია, ზოგს გარიგება ქვია. ზოგს რაღაც უზნეო გარიგება ქვია და ამასთან დაკავშირებით, ამ შემოთავაზებასთან დაკავშირებით, რომელი ერთი დავარქვა, ჯერჯერობით არ ვიცი და აქედან გამომდინარე თავ შევიკავე პასუხი. საკრებულოს თავმჯდომარის არჩევის წესს საქართველოს ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ კანონის 33 მუხლი არეგულირებს. კანონის მიხედვით 3 კანდიდატის დასახელებაა შესაძლებელი. იმისთვის, რომ საკრებულოს თავმჯდომარე აირჩიონ, კანდიდატს მხარი საკრებულოს წევრთან ნახევარზე მეტმა უნდა დაუჭიროს. იმ შემთხვევაში, თუ ხმების საჭირო რაოდენობას, ანუ ნახევარზე მეტს კანდიდატი ვერ შეაგროვებს, ხელახალი არჩევნები იმართება და ასე გრძელდება დაუსრულებლად, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ პარტიები დღეს გაჟღერებული პოზიციების ერთგულებით არჩებიან, მაშინ 7 თვითმმართველი ქალაქის საკრებულოებში თავმჯდომარის არჩევის დაუსრულებელი ციკლი დაიწყება. ბათუმის, რუსთავისა და ზუგდიდის გარდა თითქმის ანალოგიური სიტუაცია სამეგრელოს რეგიონის კიდევ 4 საკრებულოში. იქაც უმრავლესობა არავისა აქვს და ეგრეთ წოდებული ოქროს ხმების მფლობელები ყოფილი პრემიერის გიორგი გახარიას პარტიაა. ანტონ კათალიკოსის ქუჩის 30 და 32 ნომერში თბილისის განვითარების ფონდი პროექტ ახალი თბილისის ფარგლებში სარეაბილიტაციო სამუშაოებს ახორციელებს. ორივე პროექტი შენობა ნაგებობების სრულ რეაბილიტაცია რესტავრაციას ითვალისწინებს. სამუშაოების მიმდინარეობას დღეს თბილისის მერი გაეცნო. ფაქტურად თავიდან ბოლომდე ხდება სახლის აშენება, რეაბილიტაციას არ ექვემდებარებოდა, მოგვიწია დაშლა და ახლის აშენება და ზაფხულის 2022 წლის ზაფხულისთვის მთლიანად დამთავრებული იქნება 4-ვე სახლი, დაახლოებით 30 ოჯახი გვყავს, დროებით ქირით გაყვანილი და რა თქმა უნდა, აღდგენითი სამუშაოები იქნება ისე, როგორც დაუბრუნებ პირვანდელ სახეს. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაწყებული განახლებული რეგიონების პროგრამის ფარგლებში კახეთის რეგიონის 8 მუნიციპალიტეტში სამუშაოები მიმდინარეობს. ყვარელში ჭავჭავაძის ქუჩაზე მდებარე მრავალბინიანი საცხოვრებელი კორპუსების ფასადების სარეაბილიტაციო სამუშაოებს კახეთის სახელმწიფო რწმუნებული და ყვარლის მუნიციპალიტეტის მერი გაეცნო. მიმდინარეობს ინტენსიურ რეჟიმში გეგმა გრაფიკის შესაბამისად კორპუსების გარე ფასადების რეაბილიტაცია, ასევე ეზოს მიმდებარე ეზოს კეთილმოწყობა, მოეწყობა საბავშვო ატრაქციონები. ასევე მოხდება კერძო ბინების და ღობეების რეაბილიტაცია, ყვარლის შემოსასვლელში ილია ჭავჭავაძის ბარელიეფის რეკონსტრუქცია. მოამბეში ახლა სპორტული სიახლეების დროა, რომელსაც დავით ბანანაშვილი გავგაცნობს. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, ნიკა, მოგესალმები. გამოშვება დავიწყოთ ძალოსნობით. დასრულდა საქართველოს ჩემპიონატი ძალოსნობაში, რომელსაც რამდენიმე დღის განმავლობაში დუშეთი მასპინძლობდა და გუშინ უბრალოდ დღეს საასპარეზო ბოლო დღე იყო და გამოვიდნენ ფიცარნაგზე 109 კილოგრამის წონითი კატეგორიის და მძიმე წონითი კატეგორიის, ანუ პლუს 109-ში, როგორც მოსალოდნელი იყო ჩვენმა ლეგენდარულმა ლაშა ტალახაძემ მოიპოვა გამარჯვება, მას არ გასჭიროებია, გეტყვით რომ ატაცში მან 215 აიტაცა, ხოლო აკვრაში 250, ჯამში დააფიქსირა 465 კილოგრამი და ძალიან მარტივად ამაჯერებლად მოიგო აღნიშნული ტურნირი. მეორე ადგილზე აქვე გეტყვით რომ აჭარის წარმომადგენელი ბაქარ სულმანიძე გავიდა 403 კილოგრამით ჯამში, ხოლო მესამე იყო საჩხერელი ოთარ ზაბახიძე. 109 კილოგრამში კი საინტერესო დაძაბულ ასპარეზობაში ჩემპიონობა ზაზა ლომთაძემ მოიპოვა. გეტყვით რომ ჩვენი ეროვნული ნაკრები პარალელურად მსოფლიოს ჩემპიონატისთვის ემზადება, რომელიც 7-დან 17 დეკემბრის ჩათვლით უზბეკეთში გაიმართება. მოგეხსენებათ საქართველოში ბოლო შეჯიბრება არის კლავანდელ წელს და რამოდენიმე კვირაში გამოგზაურებით ტაშკენტში სადაც გაიმართა სოფლიო ჩემპიონატი და ძალიან კარგი სტარტი იყო. ნაკრების წევრებმა ძალიან კარგი შედეგები აჩვენეს და ვიმეორებთ, რომ სოფლიო ჩემპიონატზე მაქსიმუმ შედეგებს აჩვენებს საქართველოს ნაკრების წარმომადგენლები. დამთავრდა საქართველოს ჩემპიონატი, რომელზეც წარმოდგენილი იყო რეგიონებიდან საუკეთესო სპორტსმენები. უნდა ითქვას, რომ წარმატებულად ჩავატარეთ ეს ტურნირიც. წინ გვაქვს მსოფლიო ჩემპიონატი ტაშკენტში, სადაც იასპარეზებს ეროვნული ნაკრები, გამარჯვებულებს ულოცავ, მთავარი რო ტრამების გარეშე ჩაიარა და აჩვენეს თავიანთ დღევანდელ საუკეთესო შედეგები.
წლის ბოლოა და ტრადიციულად ძიუდოშიც გაიმართა საქართველოს ჩემპიონატი, საშეჯიბრო დღეს ჩატარდა და დღეს უკვე უბრალოდ გუშინ ასპარეზობაში მძიმე 90, 100 და მძიმე წონითი კატეგორიაში მოასპარეზა ძიუდოისტები ჩაერთვნენ. 90-ში თავიდანვე გეტყვით რომ ჩემპიონი გახდა ლუკა მაისურაძე, რომელმაც ფინალში საკმაოდ დაძაბულ ბრძოლაში გიორგი პაპუნაშვილს აჯობა. 100-ში ილია სულამანიძე, როგორც მოსალოდნელი იყო, გახდა კიდეც საქართველოს ჩემპიონი, ხოლო მძიმეში უნდა შემდგარი იყო გელა ზაალიშვილის და საბა ინანეიშვილის ფინალი, თუმცა ზაალიშვილი ტრავმის მიღების შემდეგ ვეღარ გამოცხადდა ტატამიზე და ავტომატურად საქართველოს ჩემპიონის ტიტული გადაეცა სწორედ საბა ინანეიშვილს. წარმატებები ქართველ ძიუდოისტებს, რომლებიც უკვე საერთაშორისო ტურნირებზე დაიცავენ ჩვენი ქვეყნის ღირსებას. ჩემპიონი გავხდი. გამიჭირდა ფინალური შეხვედრა უნისის ანაბილიზესთან, ძალიან კარგი შეხვედრა იყო, მაგრამ მოახერხე და გავიმარჯვე და დავიკავე პირველი ადგილი. ყველა შეხვედრა საკმაოდ დაძაბული იყო, მაგრამ გამოვარჩევდი ნახევარფინალს. გამომდინარე იქიდან, რომ ლევან მატიაშვილი არის ძალიან გამოცდილი სპორტსმენი და მე მას ძალიან დიდ პატივს ვსვამ. წინა საქართველოს ჩემპიონატი დავმარცხდი ლევან მატიაშვილთან, მაგრამ 2 წლის შემდეგ მოახერხე მის დამარცხება და ბედნიერი ვარ ამის გამო. დასრულდა საქართველოს ჩემპიონატი 3 დღის მანძილზე. ჩვენ ვიხილეთ საკმაოდ საინტერესო და სანახაობრივი ორთაბრძოლები, საკმაოდ გამოვლინდნენ ახალი ჩემპიონები, გუნდი დაკომპლექტდა და უკვე დეკემბრის თვიდან ჩვენ ნაკრები გუნდი დაიწყებს მზადებას იმ დატვირთული გრაფიკისთვის, რომელიც უკვე გვაქვს საერთაშორისო ფედერაციიდან. ჩვენი ქართველი პარამოფარიკავების მორიგი წარმატება კერძოდ ამჯერად პიზაში გაიმართა მსოფლიო თასის გათამაშება და ჩვენმა გუნდმა საერთო ჯამში 7 медали მოიპოვეს. აღსანიშნავია რომ დაშნაშიც პირველად გამოვიდნენ და საკმაოდ მაღალი შედეგი აჩვენეს. ირმა ხეცურიანი ხმლით პარიკაობაში და რაპიდით ოქროს მედლის მფლობელი გახდა. გვანცა ზადიშვილმა ასევე ხმლით ასპარეზობაში ვერცხლი აიღო, ხოლო ნინა თიბილაშვილმა ხმალში, რაპირაში და დაშნაში შესაბამისად 3 ბრინჯაოს მედლის მოპოვება მოახერხა. ტურნირის დასასრულს აქვე გეტყვით რომ ნაკრებმა გუნდურ ასპარეზობაშიც მიიღო მონაწილეობა, რაპირაში კერძოდ და მესამე ადგილი და ბრინჯაოს მედალიც დაისაკუთრა. გიორგი შერმადინიკი ტრავმის შემდეგ გამოვიდა და დაუბრუნდა ბრწყინვალე შეხვედრით ლიგა ენდეზაში. მისმა გუნდმა ტენერიფემ გრან კანარიას უმასპინძლა და 98-99 დაამარცხა მეტოქე. თავიდანვე გეტყვით რომ შერმადინის ძირითად ხუთეულში არ დაუწყია, თუმცა რაც შემოვიდა მოედანზე, იმის შემდეგ შეუჩერებელი იყო პრაქტიკულად გიორგი გუნდს ულიდერა და ყველა გადამწყვეტ მომენტში შეძლო ბურთების ჩაგდება. გიორგის ანგარიშზე არის არასრულ 23 წუთში 25 ქულა და 10 მოხსნა, მარგი ქმედების კოეფიციენტი +41 და უდიდესი ალბათობით აი სულ დღეს გვიან ღამით ან ხვალდილით უკვე ლიგა ენდეზას ოფიციალური საიტის ავარაუდოს მე-11 ტურის საუკეთესო მოთამაშედ ქართველს დაასახელებენ. შეგახსენებთ რომ ტრავმამდეც იყო გიორგი უკვე ესპანეთის ჩემპიონატის ტურის MVP. მიმდინარე სეზონზეა ბუნებრივია საუბარი. მოკლედ მესამე ადგილზეა ტენერიფე ამ გამარჯვების შემდეგ ესპანეთის ლიგა ენდეზაში. და კიდევ ერთი ქართველი კალათბურთელის წარმატებული მატჩი, ამჯერად სანდრო მამუკელაშვილზე გეტყვით. სანდრო მოგეხსენებათ მილუოკი ბაქსის წევრია, თუმცა რიგ შემთხვევებში ჯელიგაში, ანუ ეგრეთ წოდებულ განვითარების ლიგაში თამაშობს და იქ უპირობო ლიდერია თავისი გუნდის. უკვე ზედიზედ მეორე მატჩია სანდრო შეუჩერებელი იყო, ამჯერად ორმაგი დუბლი შეასრულა. ისევ 22 ქულა და 10 მოხსნა იყო სანდროს ანგარიშზე ინდიანა პეისერს მეტ ენცის წინააღმდეგ. თავად მამუკელაშვილი მოგეხსენებათ სწორედ ვისკონსინის გუნდის ღირსებას იცავს, ვისკონსინ ჰერდის და ორივე გუნდის შემადგენლობაში სანდრო იყო ამ მაჩვენებლით ლიდერი. აღსანიშნავია რომ მის გუნდს ვისკონსინ ერთს 5-5 მოგება აქვს და ჯილიგაში პირველ ადგილზე იმყოფება. აი ესეთი იყო სპორტული სიახლეები დღეს მომამბეში. ერთმანეთს ჩვენ ხვალ შევხვდებით. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა სპორტული სიახლეები დავით ბანანაშვილმა გაგვაცნო. და გამოშვების ბოლოს კულტურა. საქართველოს სხვადასხვა კუთხეში უნიკალური ხალხური სიმღერების შეგროვება გრძელდება. ასი ქართული ხალხური სიმღერა, ასე ჰქვია საქართველოს პირველი არხისა და ანზორ ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ერთობლივ პროექტს, რომლის ფარგლებშიც საუკეთესო ხალხურ სიმღერებს არჩევენ და ახალ აუდიო-ვიდეო ვერსიებს წერენ. პროექტის მიზანი ქართული მრავალხმიანობის მომავალი თაობებისთვის შენახვა. ამ ეტაპზე ანსამბლი რიხო საუკეთესო სვანურ სიმღერებზე მუშაობს. საერთო ჯამში საქართველოს თითო კუთხიდან 10 სიმღერა შეირჩევა, უკვე მზა მასალა კი პირველი არხის ოქროს ფონდში შეინახება.
სვანური სიმღერების და უნიკალური საგალობლების შემსრულებლები წლებია ტრადიციას მიჰყვებიან. ეძებენ ახალ ნიმუშებს, ამუშავებენ და ცდილობენ სიცოცხლე გაუხანგრძლივენ. მესტიიდან თბილისშიც ამ მიზნით ჩამოვიდნენ. მომავალი თაობებისთვის ჩაწერონ სვანური მუსიკალური ფოლკლორის საუკეთესო ვარიანტები და ამით ანზორ ერქომაიშვილის უკანასკნელი თხოვნა შეასრულონ. ანსამბლი რიჰო უნიკალური პროექტის 100 ქართული ხალხური სიმღერის ფარგლებში ფოლკლორის ცენტრის სტუდიაში სვანურ სიმღერებს წერს. როდესაც ტელეფონში ვისაუბრეთ სიმღერები ჩამოვთვალეთ, თვითონ დამასწრო. სანამ ჩამოთვლას დავიწყებთო, აუცილებლად მინდა კვირია და ზარი რომ იყოს იმ ჩამონათვალშიო და აი ზუსტად იმ სიმღერებს ვწერთ ახლა, რომლებიც მაშინ დავთქვით ბატონო ანზორმა და მე ტელეფონში. ანუ 10 საუკეთესო სვანური სიმღერა იქნება ჩაწერილი ასეთი ფორმით. 100 ქართული ხალხური სიმღერა საქართველოს პირველი არხისა და ანზორ ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ერთობლივი პროექტია. ხმების შემგროვებლის ჩანაფიქრი მომავალი თაობებისთვის არამხოლოდ ქართული მრავალხმიანობის შემონახვა, არამედ საქართველოს ყველა კუთხის ფოლკლორის სასწავლო აუდიო-ვიდეო ჩანაწერის შექმნა იყო. ჩანაწერებით კი არამხოლოდ შემსრულებელთა ხმები, არამედ მათი სახეებიც დარჩება ისტორიას. ეს არის საგანმანათლებლო მიმართულების პროექტი, სადაც ასე ვთქვათ დაშლილი ხმებით და კადრებით იქნება მოცემული, ესე იგი სოლისტი, სადაც ვიღებთ სოლისტი როგორ მღერის, მისი ხმა იქნება და სხვა ხმები დაწეული იქნება, რა თქმა უნდა, ერთიანი შესრულებაც გვექნება. ანუ ეს ასეთი მიდგომა არის რაღაც განსხვავებული და სწორედ ეს იყო ბატონი ანზორის იდეაც, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ გვესმის სიმღერა და შეგვიძლია ვისწავლოთ, უნდა ვხედავდეთ, ასე ვთქვათ, შემსრულებელს, რომელიც ამას ასრულებს. თვეში ერთხელ ფოლკლორის ცენტრის დარბაზში სხვადასხვა კუთხის ფოლკლორული ანსამბლები საქართველოს პირველი არხის ჩართულობით საკუთარი კუთხის 10 საუკეთესო სიმღერას ჩაწერენ. უნიკალური ჩანაწერები კი საზოგადოებრივი მაუწყებლის ოქროს ფონდში შეინახება. ეს არის ერთ-ერთი ბოლო პროექტი, რომელზეც ბატონ ანზორ ერქომაიშვილი ჩვენთან ერთად მუშაობდა. ეს მისი იდეაა, გაეცოცხლებინა 100 ქართული სიმღერა ვიდეო გაკვეთილების სახით და ის კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც გვაქვს კიდევ ერთხელ უკვე ვიზუალურად დაეტოვებინა მომავალი თაობისთვის. აქვე კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, რთული პასაჟი შემოდის, ბატონი ბუბა ხოტივარი, რომელთან ერთადაც უნდა განგვეხორციელებინა ეს პროექტი, ისიც აღარ არის და ამიტომ ჩვენ კიდევ უფრო მეტ პასუხისგებლობას ვგრძნობთ. 2000 წლის დასაწყისში ანზორ ერქომაიშვილმა მსგავსი ტიპის პროექტი გურული და მეგრული სიმღერების აუდიო გამოცემა განახორციელა. ფაქტობრივად ეს პროექტი განსხვავებული ფორმატით ერქომაიშვილის პროექტის გაგრძელებაა. მომავალი გადაღება კი კახური ანსამბლის შილდეს მიერ შესრულებული სიმღერების სასწავლო აუდიო-ვიდეო გადაღებას დაეთმობა. ვიღებთ დღეს არსებულ მდგომარეობას, ვაფიქსირებთ უხუცეს შემსრულებლებს, მომღერლებს. გავა დრო, გავა 50 წელი, საუკუნე გავა და ჩვენ მომავალ თაობებს ეცოდინებათ ჩვენი პროექტის საშუალებით, როგორ მღეროდა ანსამბლი რიჰო, როგორ მღეროდნენ სვანები, როგორ უნდა იმღერონ, რა ხასიათით უნდა შესრულდეს. პროექტი 100 ქართული ხალხური სიმღერა 2022 წელს დასრულდება. ასეთი იყო მოამბის მთავარი გამოშვება დღეს, მე ხვალამდე გემშვიდობებით დროებით.